პოლიტიკურ კრიზისზე ვსაუბრობთ ვახო მეგრელიშვილთან, გირჩის წევრთან ის ჩვენთან სტუდიაში. ესტუმრად, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ნიკა მელიეს თემაზე ველით ხვალგადაწყვეტილებას, ისე გამოდის, რომ ისევ შესვლა არ შესვლის კონტექსტში ვსაუბრობთ, მაგრამ ნიკა მელიეს თემით დავიწყოთ. არის ეს წყალგამყოფი ერთგვარად გირჩისთვის, როცა ვსაუბრობთ გადაწყვეტილებაზე პარლამენტში შესვლის ან ასე შემდეგ. გამარჯობა. ვიეთ მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ნიკა მელიეს ხვალინდელი პროცესი მნიშვნელოვანი შინაარსის მატარებელია ჩვენთვის რეალურად, იმიტომ რომ ეს არის იმ ნარატივის თქვა ერთ-ერთი ნაწილი, რის გამოც თქვა ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული პოზიცია, სხვებისგან განსხვავებული პოზიცია, რომელიც გვგომარებს იმაში, რომ აი ახლა თქვენ რაც გადაცემა მიყავთ, მათ შორის ეს უკრაინის ამბები, ეს ყველაფერი, ანუ პრორუსელობა და ასე შემდეგ, არის ევროპელების შეფასებით, აი ჩვენი მედიატორების შეფასებით, არის ჩვენი ურთიერთდამოკიდებულების შედეგი. არა ის, რომ რომელიმე მხარეს, აი მაგას გულის ხო ზუსტად, რომ არა რომელიმე მხარეს, აი როგორც თქვენი წინასტუმარი ნაციონალური მოძრაობიდან მუდმივად საუბრობს იმაზე, რომ რუსი ოლიგარქი რეჟიმი რუსეთისკენ რაღაცა გზა ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ზუსტად ანალოგიურ საკითხებს ქართული ოცნების მედია საშუალებები და მათი პროპაგანდა. ზუსტად იგივე საკითხებს ნაციონალური მოძრაობის. და სხვაობა არ არის, როცა თქვა ელენე ხოშტარიას ეძახიან რუსეთის აგენტს და არანაირი. როცა ივანიშვილს ეძახიან რუსეთის აგენტს, არ არის ამ კონტექსტში. მე არ მჯერა, რომ არც ელენეს აგენტობის მჯერა და არც ბიძინა ივანიშვილის რუსობის მჯერა. ანუ გონია რომ ეს მართლობის რუსული სტილის. აუ, იცით რამდენი მიხეილ სააკაშვილის მართლობის დროს მთელი მემკვიდრეობა ჰქონდა საბჭოთა სისტემის, რომელიც ფაქტიურად ვერ დავანგრიეთ იმ დროს, როდესაც ყველაზე მეტი აქტივობა იყო სახელისუფლებო ნაწილში, ბენდუქიძის გამოისობ. ანუ ჩვენ სინამდვილეში რუსული სისტემა, კერძოდ საბჭოთა სისტემა გვაქვს მემკვიდრეობით. ამ შემთხვევაში მართლობის რუსულ სტილზე ვსაუბრობთ, როგორც ოპონენტებს. არ გეთახმებით, არ გეთახმებით. მასე არ ექცევიან, ხო, მასე არ ექცევიან რუსეთში ხო სამე ხალხს, რუსეთში პირდაპირ წამლავენ ოპონენტებს. ახლა თუნდაც გურიწევდნენ რაღაც ეტაპში. ანუ ამერების შედარება ერთმანეთთან, ჩვენ ერთი ქვეყანა ვიყავით 30 წლის წინ, გასაგებია. და შესაბამისად ადამიანები მათი ფსიქოლოგიური განწყობებით რაღაც ერთმანეთს გვანან. მაგრამ ჩვენი პრობლემა დღეს იმაში მდგომარეობს, რომ სინამდვილეში ბრძოლის ბოლო იარაღი გვაქვს არჩეული, ყველაზე თერმობირთვული, ყველაზე მძლავრი იარაღი. რა ყველაზე დიდი საშინელება შეიძლება ერთმანეთს დავაბრალოთ? შეიძლება არც ვაბრალებთ, შეიძლება ორივე რუსეთის ისარი. ელენე ხოშტარიას რუსეთის აგენტობა და ივანიშვილის ოლიგარქი. რატომ არის თანაბარი ამის გარკვეულში დამეხმარება? ესე ივანიშვილის ერთმანეთთან შედარება არის წარმოუდგენელი. სხვადასხვა თაობის, სხვადასხვა სამყაროს ადამიანები არიან. ასე გამოგივიდათ, რომ თითქმის ერთი და იგივეა? ხო, ერთმანეთს აბრალებენ მეთქი რუსეთის აგენტობას და სწორი არა ვარ? მართალი არა ვარ? და სხვაობა არ არის ამ ორ დაბრალებას შორის? ვიმე, თქვენი გადმოსახედიდან შეიძლება იყოს და ქართული ოცნების ჟურნალისტიდან შეიძლება არ იყოს. ანუ ჩემი გადმოსახედი, ჩემი გადმოსახედი არც გეუბნებით, იმიტომ რომ მე პრობლემა მგონია ჩემი გადმოსახედი რო გითხრათ, იმიტომ რომ როგორც კი ჩემი გადმოსახედს გეტყვით, ეგრევე მომაწებებ დიარლიხს, რომ ან ერთის ხარისა ვარ, ან მეორეს ხარისა ვარ და მე ამდენი ხანის უმაგას ლაპარაკობ და ჩვენი პოლიტიკური გუნდის თავი, ანუ თავი მესიჯი აი ამ კრიზისულ გიჟურ სიტუაციაში არის, რომ იქნება რამენერად მოვახ ხერხოთ და ნეიტრალურები დავრჩეთ. ნეიტრალურები დავრჩეთ. ჩვენი გადმოსახედიდან ორივე პრობლემაა დავაზუსტებთ. დიდი პრობლემა. ორივე არის დიდი პრობლემა. ოღონდ არა. აბსოლუტურად. აბსოლუტურად თანაბარი პრობლემაა. და ერთმანეთით იკვებებიან ეს პრობლემები და ეს პრობლემა სინამდვილეში ხდება ჩემი პრობლემა და ამ საზოგადოების პრობლემა. მათი პრობლემა კი არ არის. ეს მათი სინამდვილეში იარაღია. იარაღია საკუთარი თავის პოლიტიკურ ბაზარზე დამკვიდრების. ერთმაც გადასარევათ იცის ეს თამაში და მეორე მაც გადასარევათ იცის ეს თამაში. თქვენ რატო ერევით ამ თამაში, მე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ ვერევით, ჩვენ ვაჩვენებთ. დიახ, დიახ, ნუ რა მნიშვნელობა აქვს პოზიციებს? მე ვცდილობ გავარკვიოთ ხედვები, განსხვავებები ხედვებს შორის. მესმის. მაგრამ მე ხო სინამდვილეში იმის თქვა მინდა, რომ მთელი საზოგადოება მიუხედავად იმისა, ვინ რას დაირქმევს, ნებისმიერ შემთხვევაში პოლარიზდება, როგორც კი ამ საკითხს მიეჯაჭვება. ან ერთი მხარე უნდა აერჩიოს, ან მეორე მხარე უნდა აერჩიოს. და მე მოკლედ აი ზუსტად ჩვენი პარტნიორების დანიელსონის სიტყვებსაც გაგახსენებთ. მათ თქვა, არა ის, რომ ქართული ოცნებაა რუსული ძალაო, ან ნაციონალური მოძრაობაა რუსული ძალაო, არამედ თქვენი დამოკიდებულება არის რუსული საქმე. და აი ამ დამოკიდებულებაში ჩარვა მიმაჩნია ძალიან არასწორ საქციად და ბოლო განცხადებები ევროპარლამენტარების, მე ვფიქრობ, რომ უფრო და უფრო მკაფიოდ მიანიშნებენ. მე ვახმოვანებ, ცოტა ადრე ვახმოვანებ ხოლმე იმას, რასაც შემდგომში ამბობენ ჩვენი დასავლელი პარტნიორები. უბრალოდ ცოტა წინ ვუსწრებ. მალე მაგასაც იტყვიან პირდაპირ,
რომ არც ერთი, ანუ არც ერთთან მიმართებაში არ არის იციეჭვი, რომელსაც მეორე მხარეს ისინი ბრალად უყენებენ. და სინამდვილეში პრობლემაა ეს. შორდებით ევროპული გზიდან უკანიხეთას არ ნიშნავს სხვა გზასთან ჩრდილოეთთან დაახლოებას. Ну, ისეთ თამარ. ნახეთ, ჩვენ რომ მაგალითად სისულელეს ჩავდივართ, მაგალითად გადასახადები აუწიეთ, ხო? გადასახადები აუწიეთ, ჩვენი სუვერენული უფლებაა, რომ გადასახადები აუწიოთ, ხო? მაგრამ თუ ამ მაგალითად საქართველოს მთელი ეკონომიკა დააზიანა, თქვენი აზრით ეს ვის გაუხარდება და ვის ინტერესებში შედის, როდესაც ჩვენ მცდარ გადაწყვეტილებებს ვიღებთ. ანუ ბუნებრივად, ყოველგვარი შეთქმულების თეორიის გარეშე, როდესაც ჩვენ სისულელეს ჩადივართ, ის არის ჩვენი მტრის წისქვილზე. პასუხისმგებლობებშია ხო მსხვაობა? მე თქვენ მოსამართლეთ ხო არ გონივართ? მე ხო მე სტუმარი ყავ, მოსულე რომელიც არ არის? არა, მართლის საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, მთავრობა არის ყველაფერზე ხოლმე საბოლოო ჯამში პასუხისმგებელი. მაგრამ წარმოიდგინეთ ამ არჩევნებზე რომ ოპოზიციას გამარჯვა, ხო სხვა იქნებოდა მთავრობა? ანუ შესაბამისად მასაც ხო იგივე მორალური სტანდარტით უნდა მოვთხოვოთ პასუხისმგებლობა თავის ქცევაზე. და ამ შემთხვევაში ქცევა ერთის მხარე არ არის. გამარჯვებდა ეგ და თქმა იყო. დიახ, რა თქმა უნდა, და რო გამარჯვა კაცს მარიც ის რა მოხდებოდა? აი იმ სიტუაციის შემყურე, რასაც ოპოზიცია აწყობს როგორც ოპოზიცია. ანუ რო გამარჯვა ამ ოპოზიციას, რა მოხდებოდა კაც მარიც და თქვენ რა იცით რომ უფრო რასაში არ იქნებოდა? ანუ ასეთ მდგომარეობაში, მაგრამ კოალიციური მთავრობა იქნებოდა ბევრი რისკის დაზღვევა ის სხვა კანაჩში გეთახვებით. ახლა ხელისუფლების პასუხისგებლობა. იგივე აზრზე ვიყავი მე 6 თვის წინ. იგივე აზრზე ვიყავი, როდესაც ოპოზიციასთან ერთად დავდიოდით ხანსად ხანსად და ვცდილობდით რომ გამარჯვების შემდგომში დაგველაგებინა თუ როგორი იქნებოდა ამ ქვეყნის განვითარების ხედვა. ჩვენ შორის იმ ოპოზიციურ პარტიებს შორის ვინც ვაპირებდით გამარჯვებას. მესმის, უბრალოდ ყველა მათ შორის ევროპელი პარტნიორები საუბრობენ ხელისუფლების მეტ პასუხისმგებლობაზე ოპოზიციასთან ერთად და მელიას თემას უნდა დავუბრუნდეთ. კიდევ ერთხელ თქვენ რა გადაწყვეტილებას ელოდებით ხვალ და რა გავლენას მოახდენს მელიას თემა თქვენს პირად? ჩვენ ელოდებით ესეთ რაღაცას. ჩვენ ველოდებოდით რომ პარლამენტი შედგებოდა საერთო ჯამში კონფლიქტი, რომელიც ამ ქვეყანაში წარმოიქმნა ორ დაპირისპირებულ ძალას შორის და ფაქტობრივად ყველა ჩაგვითრია. ანუ ეს კონფლიქტი გადაწყდებოდა მედიატორების დახმარებით. მაგრამ ნახეთ, რომ მედიატორების დახმარებით ეს კონფლიქტი ვერ გადაწყდა. ანუ ესე იგი, ჩვენ არ შეგვიძლია ავირჩიოთ ერთი გზა, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ დავრჩეთ კარავში, ხო? და სიტყვაზე ავირჩიოთ მხარე და ვებრძოლოთ კარვიდან ხელისუფლებას. ასევე არ შეგვიძლია ავირჩიოთ ქართული ოცნების მხარე, დავჯდეთ მათთან ერთად პარლამენტში და ვებრძოლოთ კარავში მჯდომ ხალხს, ხო? ანუ სინამდვილეში რაღაც სხვა რამე არის გასაკეთებელი. და შესაბამისად ნახეთ როგორი სიტუაცია, თუ ყველაფერი მოგვარდებოდა, ჩვენ ეს პრობლემა, მორალური პრობლემა, ხო აღარ იარსებებდა. ანუ ჩვენ მთავარი ამბავი იყო, მელიაც შემადგენელი იყო ამ პრობლემის, ხვდებით? რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებული კონფლიქტით შემადგენელი იყო ამ. ეს გავიგე, როცა ვერ გვარდება ახლა როგორი ქცევით ამას ვკითხულ. მელია თუ ხო არ გეუბნებით მაგას, ხო გეუბნებით რომ ორი დღე არ გეტყვით ჩვენ როგორი ქცევით, როდესაც მელიას პრობლემა არ გვარდება, მაგრამ ჩვენ დაველოდებით. მე რა შემიძლია გითხრათ თქვენ თამარ, არის ის რომ ჩვენ დაველოდებით მელიას, ანუ მელიას უხვალინდელ პროცესს დავაკვირდებით, რომ თუ მართლა მაგალითად ქართულმა ოცნებამ რაღაცა ისეთი ნაბიჯი გადადგა, რომელიც აჩვენებს მის მზატყოფნას, რომ განსხვავებულად დაიწყოს მოქმედება. მაშინ ჩნდება რაღაცნაირი იმედი თუ შანსი, რომ ეს კონფლიქტი მთავარ მხარეებს, დაპირისპირებულ მხარეებს შორის შეიძლება გადაწყდეს და აქ შემთხვევაში გირჩის მხრიდან რაღაცა განსაკუთრებული ნაბიჯების გადადგმა შეიძლება იყოს ზედმეტი. ანუ მათ შორის რაღაც პროცესს შეუშალოს ხელი, ყურადღება გადაიტანოს სხვა რამეზე. ამიტომ ამას არ ვიზავთ, მაგრამ თუ დავინახეთ, რომ კლავ ციხეში რჩება, არაფერი არ იცვლება და სინამდვილეში სიტუაცია კიდევ უფრო ჩიხური ხდება, მაგ შემთხვევაში ორ დღეში გეტყვით. ანუ თუ არ გამოდის, ჯერ ვერ გეუბნებით რას ისაუბრეთ. თუმცა მელია უნდა გათავისუფლდეს. არა, საქმე იმაშია, რომ თუ ეს კონფლიქტი არ არის, ვერ მოგვარდება. ანუ მე რო ვიცოდი, რომ ეს ხალხი ბედნიერად ჩატოვებს მელიას ციხეში, თო მე არ ვიცი, დაიწყებს თანამშრომლობას სხვა საკითხებზე, რა ვიცი, შეიძლება ამ ხალხს ესეა გადაწყვეტილი კაცო. მე არ ვიცი, ანუ მე ხო არ ვიცი მეთქი, ეს ხო ნაციონალური მოძრაობის რაღაცა სტრატეგია, როგორ მოიქცევა, ასე მოიქცევა, სხვანაირად მოიქცევა, ისე მოიქცევა, მაგრამ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მეთქი, რომ ზოგადად ქვეყანაში, აი ამ ეს დაპირისპირება მორჩეს და გადავიდეთ სხვა თემებზე, ანუ დავბრუნდეთ. ამ საოცრებელი რეალობა არის თუ არა მელიას გათავისუფლება? რა ვიცი, ადამიანების თქვა ტყვეთაყვანა და იმათ, რა ქვია, ამ ანუ გინდა გრურუა, გინდა მელია, ხო გასაგებია, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები არიან და იმიტომ არიან ციხეში, ხო? ანუ ისინი ხო რაღაც ქალაქ ქუჩაში არ დაბოდიალობენ შემთხვევით და ნაციონალური მოძრაობა უბრალოდ ხო არ გამოეცარჩა. ანუ ეს საოცრებელი წინაპირობა. არა, ეს ნიშნავს, რომ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა აგრძელებენ ბრძოლას ძალაუფლების ის
ამ ფორმით და ამ ეს ფორმა მიუღებელია. ეს არის აუცილებელი წინდაპირობა მილიას გათავისუფლება კრიზისის განმუხტვისთვის. არა, მილიას გათავისუფლება კი არა, ჩხუბის დამთავრება რამდენჯერ უნდა გითხრათ და რატო არ გინდათ რომ ეს გაიგოთ? აი რატო ვერ ხვდებით რომ მილიები გაიჭთები ამ ბევრნი, ძალიან ბევრნი თუ ეს ჩხუბი არ დასრულდა. თქვათ მოუგონ ნაციონალური მოძრაობა. მე ციხეში ჩაჯდებიან ქართული ოცნების წარმომადგენლები. მე ვილაპარაკებ იმათ პოლიტპატიმრობაზე და არ დამთავრდება ეს ამბავი, ხვდებით? ანუ მელია რომც გამოუშვან, ეს ხო უბრალოდ სიმპტომია რომ დღეს წავედი აქეთ თორე ხო ხო შემიძლია ახალი დაიჭირო. ანუ ხალ დაიჭერენ, რა ვიცი, თქვენი კოლეგა კომპანიის დირექტორს და კიდე ანუ თქვენ დაგიჭერენ, ანუ ვიღაცას დაიჭერენ და ასე გაგრძელდება. ანუ ჯერ უნდა მოხდეს წესებზე შეთანხმება, რომ პოლიტიკური მიზნები დაჭერები არ მოსულა. ამის მერე ბევრად მარტივია სამსახურში. მაგრამ არასაკმარისი პირობა, ასე ვთქვა. არა, არასაკმარისი პირობა რას ნიშნავს? ეს არის საკმარისი პირობა იმისთვის, რომ მსჯელობა და ლაპარაკს აზრი მიეცეს. ვიდრე არ არიან ეს ადამიანები რაღაცნაირად. ეს ადამიანები ხდებიან ნებისმიერი კონსტრუქციული პროცესისთვის ხელის შემშლელი ფაქტორები. ოცნებასთან შეხვედრას აპირებდით და თქვით, რომ რაღაც სკანდალი რომ არ მოყოლოდა, ამას გადაიფიქრეთ. თქვენს გამო, უბრალოდ თქვენს გამო, იმენა დიდი ინტერესი იყო მედიის გამო. ხო, არ გეშინიათ გამჭვირვალობის და ამთავრებზე? ეხლა რატომ მოგერიდათ? არ გეშინიათ რას ლაპარაკობთ თქვენი, როგორ შეგვეშინდება რას ლაპარაკობთ? თქვენი არ სკანდალების და გამჭვირვალობის. უბრალოდ ჩვენ ხო გვინდა საქმეზე ლაპარაკი. არ მეცეთ. ჩვენ ხო საქმეზე ლაპარაკი გვინდა და წარმოიდგინეთ, როცა კონცერტია, ჩაფიქრებული რომ ვიღაცამ შენი საქმიდან მოაწყოს, შენ სახელს გიშლის. ეს შენთვისაც ცუდია, იმ საქმისთვისაც ცუდია. ანუ ფორმა უნდა გქონდეს იმის შესაბამისი, რაც შინაარსი აქვს და შინაარსი სუჩოულებრივი იყო. მასეთი ურთიერთობა ჩვენ გვაქვს, რა ვიცი, ნებისმიერ პოლიტიკურ ძალასთან ამ ქვეყანაში, რომ შეიძლება დაურეკო, შეიძლება შეხვდე და ელაპარაკო, უბრალოდ მედიაში ეს ყველაფერი სკანდალად მონათლული. და სკანდალები, ანუ სკანდალებია ეს მთელი 5 წლიანი ეპოპეა, ხო? ანუ სკანდალების შეხვედრების გეკნება თან ხომ არ გქონიათ? არ გეტყვით უბრალოდ. ანუ აი ეხა აზრი არ აქვს რომ გითხრათ, რამოდენიმე დღეში იდეაში ყველაფერი იქნება საჯარო და რა ვიცი, აღარ მოგვიწევს ერთმანეთისთვის რაღაცების გამოძალვა, მე პირიქით შევეცდები რომ მაქსიმალურად კობახიძესთან არის ბინარაძესთან, კობახიძეს იმიტომ ყველასთან, ანუ არანაირი პრობლემა არ არის კობახიძესთან, შეგვიძლია შეგიძლიათ თუ გა არა შემიძლია მაგის დადასტურება, წარმოდგენა არ მაქვს იმათ სამზარეულოზე, მაგრამ ვინც დაგველაპარაკება ჩვენ ხო ვიცით რომ ისინი ქართული ოცნების სახელით ხვდებიან და ჩვენთვის არანაირი ნიშნულობა რა აქვს, ვინ იქნება ეს პიროვნება? აი რა ის კვლევაზე გქონდა შეკითხვები, გირჩი არ იყო იქ ცალკე გამოყოფილი. აი რა თავის პროფესიონალებს დააბრალოს, მე არ მაინტერესებს. არ გაინტერესებს დიაგოსტუს იყო ეს თემა. აი აქაც იყო საინტერესო ეს თემა მკივნეული. 45-45-ზე ვადამდელი არჩევნების თემა, 35% ამ მომრჩევლის, რომელიც ამბობს, რომ არასამართლიან პირობებში არჩევნები. აი ეს იყო თუ არა თქვენთვის საკმარისი ლეგიტიმური? არა, რატომ? მე ხო ხალხისაც არასოდეს არ ვიღებ როგორც რაღაცა მოცემულობას. ეს არის უბრალოდ ტენდენციის მაჩვენებელი. და ხო, ანუ ჩემი აზრით ანუ აჩვენებს იმას, რომ ანუ საზოგადოება მართლა რასაც ვლაპარაკობდით, ხო, პოლარიზაციის ხარისხს აჩვენებს. ანუ საზოგადოება მართლა ორად არის გაყოფილი. ნახეთ პატარა პარტიების პროცენტები და შეხედეთ, როგორი უზარმაზარი, ისე ვთქვათ, განსხვავება არის მთავარ ოპოზიციურ, ნუ დიდ ოპოზიციურ პარტიასა და ხელისუფლებას შორის. მე ნახეთ, ანუ ის მე რასაც გეუბნებოდით რუსეთზე, რასაც ვლაპარაკობდით, რომ ამ ორივე პარტიას, ამ მომრჩეველი პროდასავლური ყავს ორივეს. ანუ წარმოიდგინეთ, რამ დონის სიცრუეში ვცხოვრობთ, რომ ორი პარტია, რომლის ამ მომრჩეველი ორივეს სავლური ყავს და ერთმანეთს ებრძვის, იმით რომ მეორე პრორუსია. სხვა თემების გამო ებრძვის, არგუმენტებს ვერ ხედავ. არა, მე თქვენი არგუმენტები ვიცი, უბრალოდ მე მაგს იმაში არ შემოვიდა და სხვა და მაშინ მოდი, რადგან ოკუპაციაზე ვსაუბრობთ კონკრეტულად პოზნერის თემაზეც, თქვენი პოზიციას მაშინ ვიკითხავ. როცა თქვით, რომ ყველაფერი მიანიშნებდა, რომ გავრილოვის მსგავსი ინციდენტის მოწყობა გვინდოდა. ანუ გვინდოდა ოპოზიციას. ოპოზიცია რამე მოაწყო 20 ივნისს? არა, 20 ივნისს მოეწყო თავის ყველაფერი, მაგრამ ეხლა ხო მაშინ ბუნებრივი იყო და ეხლა ხელოვნურად გვინდოდა. ანუ ეხლა დავამსგავსეთ, ანუ ჩვენ წარმოვიდგინეთ, რომ ეს ხო შემთხვევით არ დაემსგავსებოდა გავრილოვის მსგავს ინციდენტს და შევეცადეთ, რომ ყველაფერი გავაკეთებინა, რომ დამსგავსებოდა. რა დაემსგავსა? რომ ბუნებრივი პროტესტი იყო პოზნერის შემოსვლა. არ მჯერა, რომ 97 წლის ადამიანების მიმართ, რომელსაც ისეთი რა, მე ხო ნახე, მე არც მახსოვდა რა თქონა მასთან პოზნერს. აკაცეკი მნიშვნელოვანი თუ შინაარსი რა? შინაარსი ამ მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს
ჩვენში ქართველები ესე არ ვიქცევით, ესე ამაზრზენად არ ვიქცევით. ან პოზნერთან ერთად იყვნენ ადამიანები. კი, ზოგადად ამაზრზენ ადამიანები ასე შემდეგ. შეგვიძლია ბევრი ვილაპარაკოთ, აქ არის ორი საკითხი. ვის წინააღმდეგ იყო პროტესტი? უნდა ყოფილიყო ხელისუფლების წინააღმდეგ და უნდა ყოფილიყო ხელისუფლების წინააღმდეგ და არა ადამიანების. ხო, ანუ ხელისუფლება ჩერჩევითი დამოკიდებულების წინააღმდეგაც არა? არა, არ მგონია. მე ვფიქრობ, რომ ეს ზუსტად პროვოკაციული იყო და თუ, რა ვიცი, თუ გნებავთ ამაზე ვისაუბროთ, რომ ჩემი აზრით, თავარი პროტესტი იმ ხალხის, რომელიც იქ გამოდიოდა, რომელიც იქ აპროტესტებდა პრივილეგიას ამ რუსი სტუმრების, ფაქტობრივად, ანუ მაგალითად ლაკაზე ვლაპარაკობ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ზუსტად ვიცით, რომ ლაკა ამ ზოგადად ტრენდის თუ რაღაცა ხელისუფლების დამოკიდებულების მომხრე იყო COVID-თან მიმართებაში. ძალიან უხერხულია რომ რახან მეც მჩაგრავს ხვალს დაჩაგრეო. ანუ სინამდვილეში რასაც ჩვენ წარმოვიდგინეთ, ეს ხო არის საქართველოს მოქალაქეების არათანაბარ მდგომარეობის ჩაყენება. ანუ ის რომ მაგალითად ვიღაცები დასეირნობენ, ვიღაცები ქეიფობენ ამ ქვეყანაში და ვიღაცები 9 საათზე უნდა არა, ეს შეიძლება იყო, მაგრამ მე ხო ესე აღვიქვავ, რომ ჩემი აზრით ეს იყო არაგულწრფელი პროტესტი იმ ადამიანების, რომელსაც სინამდვილეში სულ არ შეტყივათ გული იმ პრობლემასთან მიმართებაში, რომ ხალხი არის ჩაკეტილი, პირიქით, მადლობებს იხდევინებოდნენ ამასთან დაკავშირებით. ერთადერთი სამართლიანი ადამიანი იქ შეიძლებოდა, კი, პრემიერ-მინისტრს გახარიას მოუხადა მადლობა. ერთადერთი ადამიანი იქ შეიძლება ყოფილიყო გულწრფელი ზურა ჯაფარიც, რომელიც იმის გამო, რომ გირჩი იყო, მართლა თავიდანვე გულწრფელად აპოლეს. შეკრებილები, აქციის მონაწილეები, მარტო ლიდერებზე ხო აღსაუბრობთ? გულწრფელობაში რატომ გეპარება? არ მეპარება, იმიტომ რომ პოლიტიკური მიზნით იყო ეს ყველაფერი გამოყენებული. რუსობის, აი იგივე ისტორია, რასაც ახლა ჩვენ ვარჩევთ, ხო? ერთმანეთს რო რუსობას აბრალებს, როგორც ხელისუფლება ოპოზიციას, ისე ოპოზიცია ხელისუფლებას. და ყველა სჭირდება არგუმენტები საერთოდ არ აქვს პოზიციაში. ჩემი აზრით 30 წელია ვლაპარაკობთ იმაზე, რომ აი რუსეთის აგენტები ვიპოვ. არ მჯერა მაგ რაღაცა. პროპაგანდის სისტემას არგუმენტი სჭირდება მარტივად. მე მჯერა იმის. მედიის ნახვა არის საკმარისი. ცეთრა არის. სადაც ქვეყანაში სადაც სასამართლო არ არის და სადაც ვერცეთ ადამიანს მართლა ვერ უმტკიცებ დანაშაულს. მე არ მჯერა რომ საზოგადოებრივი აზრის დონეზე ჩვენ შეიძლება გავარჩიოთ ვინ არის ამ ქვეყნის მოღალატე, ანუ ყველაზე დიდი დანაშაული რაც კი შეიძლება საზოგადოებაში იყოს, ქვეყნის მოღალატე და ვინ არ არის ქვეყნის მოღალატე. აქედან გამომდინარე ამ აი ესეთი საუბრები მას მედიაში, ასეთი საზოგადოების პირობებში. მე უბრალოდ მგონია ტალახის სროლა მოწინააღმდეგე მხარისთვის, რომელსაც ვერც კი დაასაბუთებ არ არსებობს ამის ტექნიკური შესაძლებლობა. აი, როცა უცნების რიტორიკას ემთხვევა ამ ტიპის განცხადებები, მათ შორის პოზნერზე, მათ შორის იმედის ეთერში გითხრეს გუშინ, რომ აი სასიამოვნო სიურპრიზი იყო პოზნერზე თქვენი განცხადებაო. ეს არ გიქმნით არანაირ დისკომფორტს? არანაირს. საერთოდ არანაირს, იმიტომ რომ ყოველთვის ჩემი ჭკუი ვარჟონებ და შესაბამისად, როდესაც ჩემი აზრები ვიღაცებს ემთხვევა, ხოლმე მე ვერასოდეს ვერ დავიწყებ იმის გამოკვლევას, ჩემამდე ვინ თქვა ესეთვის აზრი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა დაგვიწოდეთ. მადლობა. ვახო მეგრელიშვილს უსმენდით პირდაპირ ეთერში, გირჩის ლიდერს.